მამაო, რატომ ვერ ვგრძნობთ მის თანამყოფობას? რადგან ჯერ ღვთის თანამყოფობა არ გვიგრძნია. ჩვენი სულიერი თვალები ერთგვარი საფარველითაა დაბინდული. ეს საფარველი რომ განქარდეს, საჭიროა სიყვარული და სიმდაბლე. როცა ადამიანი გრძნობს ღვთის თანამყოფობას, განიცდის მფარველი ანგელოზის სიახლოვესაც და მაშინ იგი ფაქიზად, ფრთხილად, მაგრამ ამასთანავე თავისუფლად მოქმედებს. ასეთი სიფრთხილე მის ცხოვრებას ტანჯვად კი არ აქცევს, არამედ ამით სიამოვნებას იღებს. ის სულიერად თავისუფლად მოქმედებს. კრძალულება, სიფრთხილე, შინაგანად რომ აქვს, მის გულს სიტკბოს ანიჭებს და მუდამ ფხიზლადაა, რათა არ დაკარგოს ის სიტკბო, რომელსაც გრძნობს. ის მოკრძალების წვება საწოლზე ხელებ გადაჯვარედინებული, კრძალულებითა და მორიდებით სძინავს, მშვიდად იღვიძებს.